ახალგაზრდობა იღუპება უშველეთ ქართველ ბავშვებს ქართული გზა უჩვენეთ ჩვენც უნდა გავხდეთ წინაპარი გვარისა მადლობა უფალს რომ ქართველობა მაღირსა მადლო მამაო ზეციერო წმინდანო ქართველო მინდა შენი რელიგია იწამო უნდა იცვალო კონდეს თავისუფლება კაცი არ და ჩაგრუ არ დაქვს ამის უფლება ქართლინობა ერში გადაიცა ჩვევებად კაცი ქალად ქალი კაცად მოგეჩვენებად ისტორია ჩვენი წმენისთვის ნავალი კაცს უნდა ეცვას კაბა კაცებს კიდევ შარვალი რა თმინდა ცივილიზაცია თუ კი მოკვდება ქართული სულის კვეთება და მერე მორჩება რა თმინდა თაობა თუ არის უნდა ერისთვის სიტყვად იყო მთვარის შედებილი წმენისთვის სიცოცხლეს ისხდის ფასი რომ ღირს ის უნდა დავაბრალო ნეკავირვის წმენისთვის თავდაწირვამდე მგონი ღირს ტვინი მოქმედებს და ენაკი ჭრის სიცოცხლეს ისხდის ფასი რომ ღირს ის უნდა დავაბრალო ნეკავირვის წმენისთვის თავდაწირვამდე მგონი ღირს ტვინი მოქმედებს და ენაკი ჭრის ნუ კითხულობ იმას დამნაშავე ვინ არის თუ მოვინდომებ ხალხო ყველაფერი წინ არის გავითელეს მიწა სანაგვეზე მიაგდეს ამისთვის მთელი ერი უნდა გაერთიანდეს მოდი მოვეფეროთ მოხუცებს და პატარებს ვინც მართლა უმანკო სათნოებას ატარებს კაპიკი ავარდეს და კაპიკეში ჩავარდეს რაჩებს მიწაზე ტყვია არასოდეს გავარდეს შეეში პოლიტიკას ფრაქციების მხარდაჭერას მეტი დრო გაუთმე საქართველოს გადარჩენას ღარი პასუხი მაქვს კაცის და სმული კითხვის წიგნი არსებობს შემოწმაულ წაკითხვისთვის ხოდა წლებით მირმის ვითომ არა რაობაში რა თუნდა დაშირწმენა თუ არ არის თაობაში თავსო იკლავს ალბათ ამღამესაც თეთრი რაში გვარის გარდა სხვა რა რჩება მემკვიდრეობაში სიცოცხლეს ისხდის ფასი რომ ღირს ის უნდა დავაბრალო ნეკავირვის წმენისთვის თავდაწირვა მე მგონი ღირს ტვინი მოქმედებს და ენაკი ჭრის სიცოცხლეს ისხდის ფასი რომ ღირს ის უნდა დავაბრალო ნეკავირვის წმენისთვის თავდაწირვა მე მგონი ღირს ტვინი მოქმედებს და ენაკი ჭრის სიცოცხლეს ისხდის ფასი რომ ღირს ის უნდა დავაბრალო ნეკავირვის წმენისთვის თავდაწირვა მე მგონი ღირს ტვინი მოქმედებს და ენაკი ჭრის სიცოცხლეს ისხდის ფასი რომ ღირს ის უნდა დავაბრალო ნეკავირვის წმენისთვის თავდაწირვა მე მგონი ღირს ტვინი მოქმედებს და ენაკი ჭრის